ციხეში უკანონოდ გამოკეტილი ჟურნალისტები და თავისუფლების მცველი საქართველოს მოქალაქეები, აქციებზე ნაცემი და ნაწამები აქტივისტები, ადამიანის უფლებების დარღვევის უპრეცედენტო მასშტაბები, დარბეული დემონსტრაციები, ოლიგარქის რეჟიმის უმძიმე შედეგებსა და საქართველოში მიმდინარე რეპრესიებზე დღეს სტრასბურგსა და ბრიუსელში იმსჯელებენ. სტრასბურგში დებატებია დაგეგმილი სესიაზე 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შესახებ მოხსენებას წარადგენენ. ასამბლეის ზამთრის სესიას დაესწრებიან პროდასავლური ოპოზიციური პარტიის წევრები და არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ევროპელ პარტნიორებს დეტალურად მოუყვებიან რა ვითარებაა საქართველოში, როგორ სჯის რეჟიმი კრიტიკული აზრის მქონე მოქალაქეებს, ჟურნალისტებს და როგორ უსწორდება ყველას, ვინც ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად უკვე თვეებია ყოველდღე ქუჩაში დგანან. სტრასბურგში ჩასულ ქართული ოცნების დელეგაციას დასავლელი პარტნიორებისაგან კრიტიკული კითხვების და მოსაზრებების მოსმენა მოუწევს. მანამდე კი ევროსაბჭოს სესიაზე დასასწრებად ჩასულ ოცნების წევრებს საფრანგეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები ქუჩებსა და რესტორნებში დახვდნენ და შეახსენეს, რომ პრორუსი ოლიგარქის გუნდის წევრების ადგილი ევროპაში არ არის. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენ ნატალი. დიახ, საქართველოს მოქალაქეები ამჯერად სტრასბურგში დახვდნენ ქართული ოცნების წევრებს და ძალიან ღია და გულწრფელად უთხრეს თავიანთი სათქმელი კიდევ ერთხელ შეახსენეს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლებს თუ ვის ემსახურებიან ისინი სინამდვილეში, რომ ისინი აკეთებენ რუსეთის საქმეს და მათ არანაირი უფლება არ აქვთ თავისუფლად დადიოდნენ ევროპულ ქვეყნებში მაშინ, როდესაც საკუთარ ქვეყანაში ისინი ღიად ანტიდასავლურ პოლიტიკას ატარებენ და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტად დაშორდეს დასავლეთს. თავდაპირველად ემიგრანტები ქუჩაში დახვდნენ თეატრულ ოკეანს და პირდაპირ უთხრეს თუ რას აკეთებს დღეს ქართული ოცნება. თეატრულ ოკეანს უწოდებდნენ მონას, აცხადებდნენ იმას, რომ ქართული ოცნება დირექტივებს იღებს პირდაპირ კრემლიდან და მოსკოვიდან და ეუბნებოდნენ იმასაც, რომ ქართული ოცნება დღეს არის არალეგიტიმური პოლიტიკური ძალა, რომელმაც მიიტაცა არჩევნები და არანაირი უფლება არ აქვს ქართულ ოცნებას, რომ იყოს საქართველოში მართვის სადავეებთან. ამის შემდეგ კი ემიგრანტები მივიდნენ სტრასბურგის ერთ-ერთ რესტორანში, სადაც ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები, არალეგიტიმური პარლამენტის ეგრეთ წოდებული დეპუტატები ვახშმობდნენ. კონკრეტულად საუბარია გივი მიქანაძეზე, თამარ ტალიაშვილზე და ეკა სეფაშვილზე და ემიგრანტებმა ქართული ოცნების წევრებს, ბიძინა ივანიშვილის დეპუტატებს დაუტოვეს ფოტოსურათები, სადაც გამოსახულნი არიან ის ადამიანები, ის ახალგაზრდები, ვიზეც იძალა და სულ ცოტა ხნის წინ სისტემამ და პირადად მოუწოდეს, რომ დე-ფაქტო ხელისუფლებამ რაც შეიძლება სწრაფად გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრები. სხვათა შორის ქართული ოცნების წევრები სტრასბურგში ჩასულები არიან იმისათვის, რომ მონაწილეობა მიიღონ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში და ძალიან მაღალი რისკი არსებობს იმისა, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მათ საერთოდ გააუქმოს მანდატები. მონახართ გენაცვალე, როგორ ძანდები? ვის? რუსეთის, ბიძინაზე, ჩემო სიხარულო. როგორ ძანდებით? ვერ ვიცანით მე? ვერა, სამწუხაროა. მე საქართველო. თქვენ? რუსეთის არა, ჩემო კარგი. მე ვარ საქართველო, თქვენ ვარ. არა, ჩემო სიცოცხლე. არა, თქვენ ხართ ყველაფრის მონახართ, რუსების მონახართ. თქვენ ციცით, ხო? რა, აბა. ის თქვენ რო არითმეტიკა იცოდეთ, თქვენ გეცოდინებათ რომ ქართველი წაგახართ გაბრაზე. მე არ წამიგია. აბა ნახოთ. არა, ჩემო კარგო, მე არ წამიგია. არ წავადებ. თქვენ უნდა იცოდეთ არითმეტიკა, იცით რატომ? იცით რატომ უნდა იცოდეთ არითმეტიკა? ქართველს ვერ ამოწყვიტავთ. საქართველოს ქართველის გარეშე ვერ დაიტოვებს. რუსებს ვერ ჩააბარებს. თქვენ იცით ეს ამბავი? თქვენ რუსეთშია. არა, ჩემო სიხარულო. ნამდვილად რუსეთში. ადი ახლა მე ადი როგორ გეკარგება? ნურას უკაცრავ. სასტუმროში მოხვედი ფისიქენი და დაიცი. ვაი, მე რა საყვარელი. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ქართველები. ასე წინ დავუყავ. ამაღლობელის სახელით, ყველა დაპატიმრებული სახელით, ყველგან ვიქნები. ჩემ სასტუმროში. თქვენი არ არის, ეს ევროპისაა. ხო, თქვენი რუსეთშია. ადი შენ სასტუმროში. მინდა საჩუქრები გადმოგცეთ ქართველი ემიგრანტების სახელით. ხო შეიძლება? ყველას თქვენი აუცილებლად კი მინდა რომ ნახოთ რა. მე რომ ნახოთ. არა, ნახეთ თუ შეიძლება. იმის გამო რომ მინდა ნახოთ
ძალიან გქონთ რაღაც საუბარი გვაქვს და თუ შეიძლება მართლა? ანუ უბრალოდ იცით რატო გაგიკეთეთ ეს საჩუქარი, რომ თქვენთვის ევროპაში ადგილი არ არის. თქვენთვის ადგილია რუსეთში. იმიტომ რომ თქვენ ხართ საქართველოს გამკეთებელი. არა, ჩემო კარგო, ეს მთელი ემიგრაციის, მთელი ქართველების დასკვნა. ვი? ინფორმაციის ნაკლებად. როგორ გეკადრებათ, ჩემო კარგებო? არავით არ შემთხვევაში. ნურას უკაცრავად. ზია მაღლობელის სახელით, რომელიც შიმშილობს და ძალიან მძიმედ არის. როგორ გეკადრებათ? თქვენ იცით რა არის? აი იმ სილის ღირსებიც არ ხართ. მეწოდებით ნამდვილად ყველა თქვენთაგანი. ძალიან მეწოდებით რა. იმიტომ რომ სირცხვილია თქვენაირი ადამიანების არსებობა ამ ქვეყანაზე. არ გაგზავნებოდეთ რუსეთში, ხალბატონებო და ბატონებო. ჩვენ არ მივგზავნდებით, იმიტომ რომ თქვენთვის დღეს ბოლო დღეა, როდესაც თქვენ ევროპაში დააბიჯებთ. თქვენ ყველაფრის ღირს, просто არარაობები ხართ, სილის ღირსიც არ ხართ. მონები ხართ. ძალიან ცოდოები ხართ. ჩვენ ემიგრანტები არსად არ მოვასვენებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც საქართველო გაყიდეს. ჩვენ ვართ ყველგან. მე გუთხარი ქალბატონ თიას, რომ ჩვენ ვართ ყველგან. ჩვენ ძალიან ბევრნი ვართ. კი მართალია, მან მითხრა, რომ შეიძლება არითმეტიკაში არც ისე კარგად ვიყო, მაგრამ სამაგიეროდ საქართველოს რაოდენობის დათვლა შემიძლია იმისთვის, რომ ჩვენ ყველგან ვიყოთ. სტრასბურგში ახლა იმყოფება 4 ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი. ოპოზიციური პარტიები მონაწილეობას მიიღებენ ევროსაბჭოს სხდომებში, სადაც იმსჯელებენ საქართველოს თემაზე და კონკრეტულად იმაზე, თუ როგორ გააყალიბდა 26 ოქტომბრის არჩევნები, როგორ მიიტაცა ივანიშვილის რეჟიმმა ძალაუფლება და რა ხდებოდა უკვე პოსტსაარჩევნო პერიოდში ქვეყანაში, როგორ ძალადობდა რეჟიმი საკუთარ მოქალაქეებზე. კონკრეტული მტკიცებულებები აქვთ მიტანილი ოპოზიციონერებს და ისინი ამ ყველაფერს გააცნობენ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს და ამასთან ერთად ოპოზიციის მოთხოვნაა, რომ უფლებამოსილება შეუჩერონ ქართულ დელეგაციას, ქართული ოცნების წევრებს და ეს საკითხი უახლოეს დღეებში, მომდევნო დღეებში სავარაუდოდ 4 შაბათს დადგება დღის წესრიგში, რადგან ოპოზიციის პოზიცია, რომ არ უნდა აღიარონ ქართული ოცნების წევრები ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა, მაშინ როდესაც ისინი წარმოადგენენ არალეგიტიმურ ხელისუფლებას. ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ქართული ოცნების დელეგაციის უფლებამოსილებები არცნონ პასეში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. აქ ყოველთვის ხდება ხოლმე აზრები ცხადია გაყოფილია. ევროპელებს როგორც ახასიათებთ ხოლმე არსებობს განწყობები, რომ ჯობია რაღაცა დიალოგი და კომუნიკაცია შევინარჩუნოთ, რომ რაღაცა ეს მოგცემს გავლენას მომავალში ქართული ოცნების ქმედებებზე, რაც ჩვენი აზრით მცდარია. ამიტომ განსხვავებული აზრები არის, მაგრამ საბოლოო ჯამში ვნახოთ დღეს დადგება ეს საკითხი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე. რატო ითხოვს ჩვენი კონკრეტული პარტია და სხვა პოლიტიკური ორგანიზაციები ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მანდატების არაღიარებას? ეს არის ერთადერთი ამ ეტაპზე ნაბიჯი, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას შეუძლია გადადგას იმასთან დაკავშირებით იმის საპასუხოდ, რაც ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში ხდება. ეს გულისხმობს არა მხოლოდ იმ არჩევნების გაყალბებას, რომელიც ადასტურდა ბევრი საერთაშორისო თუ ადგილობრივი დამკვირვებლის მიერ, არამედ ის ძირითადი ფუნდამენტურ პრინციპებზე უარის თქმა, რაც სავალდებულოა ნებისმიერი ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფოსათვის. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენმა პარტნიორებმა და მეგობრებმა იცოდნენ ზუსტად რა ხდება საქართველოში და რა დინამიკა ექნება სიტუაციას თუ ახლავე არ მიმართეს შესაბამის ზომებს. აღსანიშნავია ის, რომ ფაქტობრივად ყველა რაღაც მცირე გამონაკლისების გარდა თან ხდება იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა აგოს პასუხი აუცილებლად იმის გამო, რასაც აკეთებს საქართველოში, განსაკუთრებით ადამიანის უფლებების დარღვევის კუთხით. ევროსაბჭოს ხდომა დღეს სტრასბურგში თბილისის დროით 3 საათზე დაიწყება და რამდენიმე დღის განმავლობაში დარჩებიან სტრასბურგში ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები.